მე ისიც მოწონს, რომ ბანკი რესპუბლიკა, ელიტ ელექტრონიკს და ვულევო აკეთებს ერთიან, ესე იგი ერთობლივი აქცია აქვს და ვალენტინობის დღისთვის და მაინტერესებს რას გვიმზადებს ეს სამი ყველასათვის საყვარელი კომპანია. ქეთი რატიანმა მომამზადა ამის შესახებ სიუჟეტი. ქეთო, გამარჯობა. ვალენტინობის დღესასწაულამდე დარჩა სულ რაღაც სამი დღე. ალბათ ყველას გაინტერესებს თუ სად შეიძინოთ საჩუქრები თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის. ბანკი რესპუბლიკა გთავაზობთ 1700-მდე ობიექტზე განვადების საუკეთესო პირობებს იმისათვის, რომ გაახაროთ თქვენი საყვარელი ადამიანები. ეხლა ვიმყოფებით ელიტ ელექტრონიკში, სადაც არის ყველაზე დიდი და გრანდიოზული აქცია. და თუ რა ხდება კონკრეტულად ამ აქციის ფარგლებში, სულ ცოტა ხანში გავიგებთ. წამოდეთ. ეს არის სწორედ ის ადგილი, სადაც ბანკ რესპუბლიკის განვადების ოფიცრები სხედან და აქცია ეხება მათ, ვინც ბანკ რესპუბლიკის განვადებით ისარგებლებს ელიტ ელექტრონიკში. ჩვენთან ერთად უკვე არიან ყველასთვის ნაცნობი ნათია ფრანგულაშვილი და ელიტ ელექტრონიკსის მარკეტინგის მენეჯერი მარიამი, რომლებიც უფრო დეტალურად ისაუბრებენ ამაზე, გილოცავთ ორივეს დამდეგ. მადლობა. და რა ხდება კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ ესე? ჩვენ განსაკუთრებით მოვემზადეთ ამ დღისთვის და შევეცადეთ, რომ უფრო მასშტაბური ყოფილიყო ჩვენი აქცია. ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს ელიტ ელექტრონიკსის, ბანკ რესპუბლიკას და ვულევუს მაღაზიათა ქსელის ერთობლივი აქცია და რა თქმა უნდა, ეხლა მოგიყვებით პირობებს. პირველ რიგში აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რომ ხელმისაწვდომი ყოფილიყო პროდუქცია მომხმარებლისთვის და კერძოდ სრულ სპექტრზე იქნება ეს საყოფაცხოვრებო ტექნიკა თუ მობილური ტელეფონები, ჩვენ მომხმარებელს ვთავაზობთ 24 თვემდე განვადებას წინასწარი შენატანისა და დამტკიცების საკომისიოს გარეშე. თავისთავად ეს არის ძალიან დიდი შეღავათი მომხმარებლისთვის და გარდა ამისა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის საჩუქრები. ყველა პარტნიორმა ჩვენი კუთხით დავაწესეთ საჩუქრები მომხმარებლისთვის. უკლებლივ ყველა მომხმარებელი, ვინც 12, 13 და 14 თებერვალს ელიტ ელექტრონიკსის მაღაზიათა ქსელში ისარგებლებს ბანკ რესპუბლიკას განვადებით, მიიღებს საჩუქარს. ეს არის ბანკ რესპუბლიკასგან ბრენდირებული საჩუქრები, სუნამოები, ასევე ვულევუს მაღაზიათა ქსელისგან სასაჩუქრე ვაუჩერები, რომანტიკული ვიკენდი ერთ-ერთ ძალიან საინტერესო და საყვარელ კურორტზე ესე რომ მომხმარებელმა აუცილებლად უნდა იჩქაროს, იმიტომ რომ ორმაგად მოგებული დარჩება, როგორც შენ აძენს გააკეთებს, ასევე მეორე საჩუქარსაც მიიღებს. გარდა ამისა, ელიტ ელექტრონიკსის მაღაზიათა ქსელში ასევე არის უამრავი აქცია, რაზეც მარიამი მოგვიყვება. მარიამ, გუშტი. 15 თებერვლამდე ვალენტინობის დღესთან დაკავშირებით ელიტ ელექტრონიკსი გთავაზობთ გრანდიოზულ ფასდაკლებას. აქციის ფარგლებში მომხმარებელს საშუალება ექნება გამოიყენონ 400 ლარამდე თანხა მსხვილ საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე, 200 ლარამდე თანხა ნოუთბუქებზე. რაც შეეხება სმარტფონებს, უპრეცედენტოდ ამ აქციისთვის იქნება 100 ლარამდე ფასდაკლება, ხოლო წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე გავრცელდება 50%-მდე ფასდაკლება. ამ აქციაში ჩართულია კიდევ ერთი ესეთი ყველასთვის საყვარელი კომპანია, პარფიუმერული მაღაზიები ქსელი ვულევუ ამიტომ წავიდეთ მე მგონი ვულევუში, სადაც ზუზუ დაგვხვდება და გავიგოთ კონკრეტულად რას თავაზობენ. მე მგონი ჩვენ მთელი დღე ვერ მოვიწყენთ და ამიტომ ჯობია ისე საქმეს მივხედოთ. წამოდი ზუზუც აქ არის, გველოდება და ზუზუ, როგორ ხარ? რას თავაზობს მოკლედ ვულევუ, რას აჩუქრებს ბანკ რესპუბლიკის განვადებით მოსარგებლე მომხმარებელს? ყველა ის მომხმარებელი, ვინც ბანკი რესპუბლიკის განვადებით ისარგებლებს ელიტ ელექტრონიკსში, ვულევუსგან დაწესებულია შემდეგი პრიზები მათთვის. ეს არის 20%-იანი მუდმივმოქმედი ვულევუს ერთგული კლიენტის ბარათი ეს არის 100 ლარიანი ვაუჩერები, რომლებიც ასევე დავაწესეთ და სუნამოები. ვულევუსშიც არის ესე იგი სიყვარულის დღე, ესე ვთქვათ და აქციები. 12-დან 14-ის ჩათვლით ყველა მომხმარებელს აქვს 20%-იანი ფასდაკლება ნებისმიერ, ესე იგი მთელ ასორტიმენტზე, რაც არის ყველა ვულევუს მაღაზიაში, თბილისსა და ქუთაისის ფილიალებში. ხოლო 12-ში განსაკუთრებული დღე გვაქვს გუდვილის ფილიალში მდებარე ვულევუსში, იქ არის ჟივენშის დღე და ამ დღეს მარტო ჟივენშის პროდუქციაზე იქნება -25% ფასდაკლება. უცხოელი ექსპერტები თავისი ვიზაჟის, სახის მოვლის პროცედურების რაღაც სხვადასხვა რეკომენდაციებით, ასე რომ გელით. გარდა ამისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ვალენტინობის დღესასწაულზე, პარფიუმერულ ნაწარმზე ვულევუს მაღაზიათა ქსელში ჩვენ გვაქვს ასევე განვადება ძალიან მაგარი პირობებით. ეს არის 6 თვიანი განვადება წინასწარი შენატანისა და დამტკიცების საკომისიოს გარეშე. ასევე, როგორც ხედავთ, ბანკი რესპუბლიკა, ელიტ ელექტრონიკსი და ვულევუ გთავაზობთ საუკეთესო პირობებს იმისათვის, რომ თქვენ საყვარელ ადამიანებს გაუკეთოთ საჩუქრები და თუ გაინტერესებთ, თუ რომელია ის 1700 ობიექტი, სადაც ბანკ რესპუბლიკის განვადებით შეგიძლიათ ისარგებლოთ, დარეკეთ 2 90 90 90. და აი ნამდვილი საჩუქარი, რომელიც ქალსაც და მამაკაცსაც ერთნაირად აბედნიერებს და სიყვარულის ყველაზე მაღალ განსაზღვრებებს ატარებს, გახსოვთ.